21 წლის ლაზარე გრიგორიადისის პროცესზე დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ექსპერტი ქიმიკოსი ალექსანდრე დადიანიძე დაიკითხა მან გრიგორიადისის ქურთუხზე ნავთობპროდუქტების კვალის არსებობა დაადასტურა. ადვოკატი დაინტერესდა შესაძლებელი იყო თუ არა გრიგორიადისის დასაცმელზე ნავთობპროდუქტების კვალი ჰარის დაბენზურების შედეგად მოხვედრილი იყო, რაზეც მოწმემ განაცხადა რომ დაბენზურებულმა გარემო ტანსაცმელზე კვალი შესაძლოა დატოვოს, თუმცა მხოლოდ ნავთობპროდუქტების ბაზაზე ყოფნის შემთხვევაში. პროკურორის განცხადებით მოწმის ჩვენება მიუთითებს რომ გრიგორიადისმა პოლიციელების წინააღმდეგ ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილი გამოიყენა. გრიგორიადის ბრალი პოლიციელების ჯანმრთელობის ხელყოფასა და სახელმწიფო ქონების დაზიანებას შეედება, რაც 7-დან 11 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. გრიგორიადისი 7 8 მარტის აქციების საქმეზეა დაკავებული. Chimicos expertis gan qolos damakmaqopilebeli iqo is ro rodesat chven kitva daunsvit ro man mainda main pirdapiri kontaktit iqo tu ara quali darcheni da pirdapiri kontaktit rcheba quali tu zogadat iset sheileba darches magalitat kho dabinzurebuli garemotan khaidan gasa pasuxi ro ki dabinzurebuli territoriidanats es iqo sruliat sakmarisi patso დაცვის ხარისთვის, ანუ რას ნიშნავს ეს, რომ რეალურად ხო ლაზარე გრიგორიადისის გარდა ის იქ იმყოფებოდა ათასობით, ასობით ადამიანი, ხო? ლოგიკურია, რომ ესე იგი გამოდის, რომ ყველას ქურთუხზე იქნებოდა ამ შემთხვევაში დარჩენილი ნავთობპროდუქტის კვალი, იმიტომ რომ რეალურად ხო დაბინძურებული ტერიტორია იყო. ექსპერტმა მკაფიოდ განაცხადა, რომ არც იმის გარემო შეუსწავლია, სადაც აღნიშნული ქურთუხით ბრალდებული გადაადგილდებოდა, არც ის შეუძა დააკონკრეტოს კონკრეტულად რა ნავთობპროდუქტი არის აღმოჩენილი. ექსპერტმა თქვა მხოლოდ ის, რომ კვლევის შედეგად ეს დადასტურდა. რა ვითარებაში აღმოჩნდა, ექსპერტს ამასთან დაკავშირებით კვლევა არ ჩაუტარებია. რაც შეეხება იმ ფაქტს, ეს ადასტურებს თუ არა, რომ მას ჰქონდა ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილთან შემხებლობა, ეს ლოგიკურია სხვა მტკიცებულებებთან ერთად უნდა შევაფასოთ დასკვნით სიტყვაში. თუმცა მკაფიოდ უნდა აღინიშნოს, რომ ლაზარე გრიგორიადისის მიმართ ბრალად წარდგენილი ქმედება დადასტურებულია სხვა მტკიცებულებებით.